ნიკა დღეს ცოცხალი რომ ყოფილიყო, იქ იდგებოდა. და მე არ მაქვს უფლება სახში დავჯდე. მე ნიკას ფოტოთი დავდივარ მიტინგზე და გამოვხატავ ასე ნიკას და ჩემ ნებას იმის წინააღმდეგ, რასაც ეს ბავშვები გამოხატავენ. გულმხურვალე ბავშვები, სტუდენტები, ახალგაზრდები, რა უფლება მაქვს მე სახში დავჯდე. ნიკა რას მეტყოდა ამ შემთხვევაში? ამიტომ მე როცა კი შევძლებ, ყოველთვის მაგ ბავშვებთან ვიქნები, გამოვხატავ ჩემ აზრს. მასთან დაკავშირებით, რომ არ გვინდა რუსეთი, რუსეთი არის მკვლელი. რასაც შეეწირა ჩემი შვილიც, რას ვიზავ ცხონერად, არ შეიძლება. ეხლა სახში ჯდომის დრო ნამდვილად არ არის. კი, ნამდვილად. და ქაბიტონო ეკა, თქვენ აი სამწუხაროდ საკუთარ თავზე გამოსცადეთ, რომ რუსეთის სისასტიკეც გამოსცადეთ ისევე, როგორც არაერთმა ჩვენმა თანამოქალაქემ, და გამოსცადეთ ასევე სამწუხაროდ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე ნამდვილად არ მსიამოვნებს ხოლმე ამის გამეორება, მაგრამ ხელისუფლების დამოკიდებულება ჩვენი გმირი ბიჭების მიმართ, ხო, რომლებიც იბრძვიან დღესაც უკრაინაში, რომლებიც დაიღუპნენ და ვიცით, რომ ძალიან ბევრი ჩვენი ჯარისკაცი, ჩვენი ახალგაზრდა დაიღუპა უკრაინაში და ამ დროს აი ხელისუფლება ამბობ, ნუ არც მინდა მე თქვენთან ნამდვილად ვერ გავიმეორებ იმ სიტყვებს, რასაც ამბობენ ხოლმე ხელისუფლების წარმომადგენლები, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ თქვენთვის ას მაგათ უფრო მტკივნეულია ვიდრე ჩვენთვის. აი რა გაჩვენათ თქვენ აი ხელისუფლების ამ დამოკიდებულებამ ჩვენი მეომრების და ჩვენი გმირების მიმართ? ნამდვილად მე როცა დავტიროდი ჩემ შვილს და ასეთ მდგომარეობაშია უკრაინა, მივესალმები მთელ უკრაინელ ხალხს და იქ მებრძოლ ჩვენ ბიჭებს. ისინი ნამდვილი ვაჟკაცები არიან. ისინი აკეთებენ, ეხლაც იბძვიან იმას, რასაც ჩვენ აი აქ ეს დემონსტრანტები და მიტინგზე აპროტესტებენ ეს ახალგაზრდები. ზუსტად იმ საქმეს აკეთებენ იმას იქ და მე სიტყვები ვიცი, მეც არ გავიმეორებ ეს სიტყვები, ვიცი და ცხარეცრემლით ვტიროდი რა სიტყვებით მიმართავენ ამ მეომარ ბიჭებს, ამ გარდაცვლილებს, არც ერიდებათ ჩვენი, რომ ასე ცუდად მოიხსენიებენ. არანაირი გმირობა, რომელ გმირობაზეა ლაპარაკი, რა გმირობის წოდება. მე მიმაჩნია, რომ ის ადამიანები, ვინც ახლა უკრაინაში იბრძვიან, აკეთებენ საქართველოს საქმეს, რომ ჩვენ მალე შევუერთდეთ ევროკავშირს. იყოთ იმათი ოჯახის წევრი. ეს არის დიდი წვლილი. ამას ჩემმა შვილმა თავისი სისხლი დაღვარა. იმას ესე ესმოდა. მე რა თქმა უნდა არც ერთ დედას არ უნდა, რომ შეგაუშვა შვილი, რომელ დედას უნდა, მithmetas ვეხვეწებოდი, რომ დედი საქართველოში ხო არ არის ომი, ნუ წახვალმეთქი უკრაინაში. შე როგორ ფიქრობ იმ კადრებს, რასაც აჩვენებდნენ, იქ იყო ერთი დაჯგუფება, რომელიც ორსულ ქალებს და ბავშვებს აუპატიურებდნენ და ნიკა ამას უყურებდა და როგორ შეგიძლია ეგ მითხრაო, რომ აი ამ კადრს უყურებო და მე დღეს ვაჟკაცი ქართველი აი ესე დავჯდეო. უკრაინა ყოველთვის გვეხმარებოდა ჩვენ და მეც უნდა წავიდეოდ. მე მატყუებდა, რომ მე ჰუმანიტარულ საკითხებში მივიღებ მონაწილეობას და ომში არ წავალობ. არა, ის ისეთი ძლიერი იყო, გადამზადებაც რომ გაიარა, პირდაპირ წინა ხაზზე გაუშვეს. მე ვამაყობ მისით. და თქმა უნდა, ჩვენც ვამაყობთ ნიკათი და ვამაყობთ თითოეული იმ ადამიანით, ვინც იბრძოდა და იბრძვის ახლაც საქართველოს თავისუფლებისთვის. და ბოლოს მინდა გთხოვოთ, ქაბიტონო ეკა, არ ვიცი, აი ეს ბრძოლა, რომელიც უწყვეტად გრძელდება აქ რუსთაველის გამზირზე, უკვე ჩვენი ახალგაზრდების, თქვენი ნიკას თანატოლების, რას ეტყოდით მათ? და ალბათ თქვენც დარწმუნებული ხართ, რომ აუცილებლად საქართველოს გამარჯვებით დასრულდება ეს ბრძოლა. რა გინდათ რომ უთხრათ? აი ეს რა მინდა რომ უთხრა და ის რაც მე თავი მახსოვს 9 აპრილიდან მოყოლებული აფხაზეთის ომი, 8 აგვისტოს დაღუპული ბიჭები, ამათი სისხლი ეს უგზოუკლოდ არ უნდა დაიკარგოს მათ შორის ჩემი შვილის. იმ დაღუპული ბიჭების, რომლებიც ახლა უკრაინაში იბრძვიან, ნამდვილად უნდა ვიბრძოლოთ ჩვენ ბოლომდე. აუცილებელია ეს ბრძოლა. რომ ჩვენ არ დაგვაბრუნონ ისე მკვლელ რუსეთთან, რომლისგან ჩვენ კარგი არაფერი არ გვახსოვს. მე მაშინ 15 წლის ვიყავი 9 აპრილის დროს. მე კარგი იმის მერე არაფერი არ მახსოვს. ამდენი გარდაცვლილი და ამდენი გაუბედურებული დედა. ამიტომ უნდა იბრძოლონ ამ ბავშვებმა. მათ შორის მშობლებმა ჩვენ ცული ქვართ. ჩვენ ცული ქვა და ნამდვილად არ გავჩერდებით. ჩვენ ვერ დავბრუნდებით ბნელ რუსეთში. ჩვენ გვაქვს ნათელი მომავალი. ეს არის ჩვენი ევროკავშირის წევრობის ოჯახი. მithmetas კანდიდატის სტატუსი რომ მივიღეთ, ახლა ნიკას საფლავზე წავედი და ხმამაღლა ვღრიალებდი. რომ მეთქი,
იქიდან მეუბნებოდა დედიო, შენ არ იციო მე რამ ხელაწვლილი შემაგცო საქართველოს ისტორიაში დავიწერებდო და ხუმრობდა და მივედა უთხარი საფლავზე რომ შენ მართლა დაიწერე მეთქი საქართველოს ისტორიაში მართლა შეიტანე წვლილი. როგორ შეიძლება ეს ჩვენ დავთმოთ, ჩვენ ნავიბრძოლოთ ბოლომდე. ძალიან დიდი მადლობა ქაბატონო ეკა, ძალიან დიდი მადლობა, მადლობა და დიდება ჩვენს გმირებს და მადლობა აი ასეთ გმირდედებს, რომლებიც ზრდიან გმირშვილებს. დიდი მადლობა ქაბატონი ეკა ვაშაკიძემ. ნიკა შანავას, უკრაინაში დაღუპული 21 წლის ნიკა შანავას დედა იყო ჩვენი სტუმარი.